პირველი გასვლა ბობოსი. ბობო! მოდი. მოდი ბობო, მოდი. აი, ხემოდის, მინდურის. ომი. აი, ჩელი ბობო მოვიდა, კოჩაღ ბობო, კოჩაღ მოდი. მოვიდა ბობო, მოვიდა, მოდი, მოდი ბობო. კოჩაღ ბობო, კოჩაღ. აი, ჩელი ბობო, ნახე. პირველი გასვლა მინდურს, აბა წავდი, მიდი. მოგოდ პირველი გასვლა მინდორში ბობოსი ნორიოს მიმდებარეთ ვართ. იქეთ თუ ხედავ დიმიტრი და რინგო მოძრაობენ. 26 ივლისი მეგობრებო. 2019 წელი. აი, რაღაცა ნახავ. დიდი ბიჭო. აი, სოპოპოვი გავგულე. ბობო და რინგო ერთად. აი. ბიჭო. მოგეთ პირველი გასვლა ბობოსი.